Ოციანური ზღამის პირველის ნახევარზე 15-წლიანი გამოცდილების მქონე ყოფილი სამხედრო 59 წლის ნოდარ ათუაშვილი 5-სართულიანი კორპუსის მესამე სართულიდან თითქმის უწყვეტად 1 საათის განმავლობაში როგორც თვითმხილველები ამბობენ დამიზნებით ისროდა ყველას მიმართულებით სადაც ადამიანებს ხედავდა ისროდა საწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადისა და პოლიციის ეკიპაჟის მიმართულებითაც რა დროსაც პოლიციის უფროსი ლეიტენანტი 38 წლის ოთარ ღვინიაშვილი მაღაზიის კონსულტანტ ქალს გადაეფარა ოთარ ღვინიაშვილს ტყუია გულის არეში მოხვდა შემზარავ ფაქტს 5 ადამიანი ემსხვერპლა 5 დაიჭრა აქტუალური შაბათი იზიარებს ოჯახის წევრების და ახლობლების მწუხარებას თავდამსხმელმა სიცოცხლე თვითლიკვიდაციით დაასრულა მეორე დღე ადგილზე მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები საგარეჯოში იმყოფება ჩვენი ჟურნალისტიც და ბოლო ინფორმაციით შალვა სუმბაძე ჩაგვერთობა ტრაგედიის ადგილიდან შალვა პირველ რიგში როგორია დაჭრილების ჯანმრთელობის მდგომარეობა დაჭრილების მდგომარეობა შეიძლება სხვადასხვაგვარია, ასე ვთქვათ, ერთი პაციენტი, როგორც იცით, გუშინ უკვე გაეწერა 24 წლის ბიჭის მდგომარეობა, რომელიც ყველაზე კრიტიკულად მძიმე იყო. დღეს ექიმები ამბობენ, რომ მისი მდგომარეობა შედარებით დასტაბილურდა, თუმცა მაინც კრიტიკულად მძიმეა და ჯერჯერობით პროგნოზების გაკეთება არის რთული. მასთან ერთად საგარეჯოს ჯეო ჰოსპიტალის ფილიალში კიდევ მკურნალობას გადის ორი პაციენტი, რომელიც შედარებით მსუბუქია და კიდევ ერთი პაციენტი რომელსაც ჰქონდა თვალი დაზიანებული და მკურნალობას აგრძელებდა თბილისში, ის ასევე გამოწერეს, მისთვის თვალის შენარჩუნება მოხერხდა, თუმცა ჯერჯერობით არ ვიცით, ის მოახერხებს თუ არა კიდევ თვალიდან დანახვას, ამაზე ექიმები ჯერჯერობით ვერ საუბრობენ. ახლა კი უშუალოდ შემთხვევის ადგილს რომ დაუბრუნდეთ, დღეს დილიდან ჩემს უკან ხედავთ კუთხეს, სადაც მოდიან მოქალაქეები და ყვავილებით ასევე სანთლებით მიაგებენ პატივს გარდაცვლილთა ხსოვნას. აქ მოდიან როგორც ოჯახის ახლობლები და ნათესავები, ასევე გარდაცვლების მეგობრები, უცხო ადამიანებიც, რომლებიც უბრალოდ შეძრა ამ ტრაგედიამ და ისინი ამ ფორმით ცდილობენ, რომ გამოხატონ მხარდაჭერა გარდაცვლების ოჯახის მიმართ. აქ დღეს დილიდან აღარ არის საგამოძიებო ლენტი, შეუფერხებლად გვაქვს როგორც მედიის წარმომადგენლებს, ასევე ნებისმიერ მოქალაქეს შემოსვლის უფლება, რაც ნიშნავს იმას, რომ ადგილზე საგამოძიებო მოქმედებები არის დასრულებული, თუმცა ბუნებრივია თავად პროცესი მთლიანობაში გრძელდება. კერძოდ საგარეჯოს რაიონულ სამმართველოში დღეს დილიდან მიმდინარეობს საგამოძიებო პროცედურები, მათ შორის დაკითხვის პროცესი სხვადასხვა მოწმეების, ესენი არიან როგორც მეზობლები, ასევე თვითმხილველები და ყველა, ვისაც შესაძლოა ჰქონდეს რაიმე შემხებლობა ამ კონკრეტულ შემთხვევასთან. როგორც კახეთის პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ჩვენთან საუბარში აღნიშნა, გამოკითხვაზე იმყოფებოდა თავდამსხმელის ყოფილი მეუღლე, ასევე მისი შვილი. ასევე მიმდინარეობს, როგორც გავარკვიეთ, დეპარტამენტის ხელმძღვანელისგან მუშაობა სხვადასხვა ვერსიაზე, რამდენიმე ვერსიაზე, თუ კი აქამდე იყო ვერსია ის, რომ ყოფილი სამხედრო თავდამსხმელი ისროდა გაურკვეველი მიმართულებით და ჰქონდა აგრესია ყველას მისამართით, დღეს უკვე მეზობლების ჩვენებაში, ასევე იმპირების ჩვენებაში, რომლებიც იმყოფებოდნენ დაკითხვაზე, გაჩნდა ახალი ვერსია. ისინი ფიქრობენ, რომ შესაძლოა ეს თავდასხმა და ეს ტრაგედია უკავშირდებოდეს კონფლიქტს, რომელიც სავარაუდოდ უნდა მომხდარიყო 19 იანვარს. ისინი ამბობენ, რომ ამის შესახებ ინფორმაცია აქვთ სხვადასხვა წყაროებიდან. ისინი ამბობენ, რომ მათ აქვთ ვარაუდი, რომ დაპირისპირება შემდეგ, რომელიც მოხდა თავდამსხმელსა და გარდაცვლებს შორის ეზოში, უკვე ეს გადაიზარდა შემდგომ, ასე ვთქვათ, მკვლელობაში. მეზობლები ასევე გვიყვებიან იმას, რომ კონკრეტულად ამ პირების მიმართ იყო აგრესიულად განწყობილი და მათ ესროდა, მათი მისამართით ისროდა ყოფილი სამხედრო იარაღს. იყვნენ აქ ადამიანები, რომლებიც გვეუბნებოდნენ, რომ სხვა პირების მიმართ არ ჰქონია აგრესია და მხოლოდ მათ მიმართ, ვინც ამ დაჭრილების და გარდაცვლების დახმარებას ცდილობდა. თუმცა ეს ყველაფერი არის ვერსიები, საგამოძიებო პროცესი გრძელდება და სწორედ გამოძიების შემდგომ გვექნება ინფორმაცია კონკრეტულად რა მოხდა და რა შეიძლება ყოფილიყო ამ ყველაფრის მიზეზი. ორი მუხლით მიმდინარეობს გამოძიება, ეს არის 119 მუხლი, ასევე 226 მუხლის მესამე ნაწილი, რაც გულისხმობს დამამძიმებელ გარემოებებში განზრახ მკვლელობა, ასევე იარაღის უკანონო შეძენა, შენახვა, ტარება. მადლობა შალვა, ტრაგედიის ადგილიდან საგარეჯოდან შალვა სუმბაძე გვერთობოდა.